მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ისიც რომ არჩევნების მეორე ტური იმართება და მინდა კიდევ ერთხელ მივმართო ყველა ჩვენს მხარდამჭერს, რომ ვიაქტიუროთ 10 საათის მონაცემებით. ძალიან მაღალია აქტიურობა წინა ტურთან შედარებით, მაგალითად თბილისში 5%-ით არის აქტიობა გაზრდილი, რაც ძალიან კარგია, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა მივმართო და მოუწოდო ჩემს მხარდამჭერებს, რომ ვიაქტიუროთ, მეგობრებო, თითეული თქვენი ხმა, თითეული თქვენგანის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ამ ქალაქის განვითარება, იმ პროექტების განხორციელება, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია თბილისისთვის. თქვენ ხედავთ ბოლო წლების განმავლობაში თუ რამდენი კარგი სამუშაო იქნა ჩატარებული დედაქალაქის მასშტაბით და რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მომდევნო წლების განმავლობაში ვერავინ და ვერაფერმა შეაჩეროს ქალაქის აღმშენებლობა, განვითარება და იმ პროექტების განხორციელება, რომელიც დედაქალაქისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო და მოუწოდო ჩვენს მხარდამჭერებს მაქსიმალური აქტიურობა, რომ დავაფიქსიროთ ჩვენი მოსაზრება და მხარი დაუჭიროთ ამ ქალაქის განვითარებას და აღმშენებლობას. მადლობა.